ჩვენ მოთხოვნები შეგვაშიშო ირჩევა პირველი არის 50 ადამიანის დაუყოვნებლივ დაბრუნება სამსახურში რომლებიც არაორდინარული გადაწყვეტილებით გაშვებული იყო სამსახურიდან მეორე არის შეფასების დარიცხვა დაუყოვნებლივი რომელიც დღემდე არ დაუცხია ორი თვეა მესამეა 2021 წელს ისწეული დაფიქსირდა შედეგად წელს შეგულების აღდგენა და მეოთხე ვინც არიან სამფიანი ექვსფიანი შეგულების გაფორმებული თანამშრომლები დაუყოვნებლივ გადაყვანა უადო შეგულების რადგან შესაძლებელი მიზეზი არ მოეწოდ შემდეგ რეორგანიზაცია როგორ ჩაატარეს ეს უკანონო შეუკანონო ჩაატარებენ მეც სხვადასხვა საკითხებში ძირითადად